როგორც უკვე იცით, ასეთი ჭურჭელი გამოიყენება მხოლოდ ცივი საკვების შემთხვევაში. თუ მასზე დატანებული არ არის შესაბამისი ნიშანი, ის უნდა დაჭმუჭნოთ, თუ მარტივად გატყდა, ესე იგი ასეთი ჭურჭელი პოლისტეროლისგანაა დამზადებული. ნახოთ რა მოუვა ჭურჭელს. როგორც ხედავთ, ის ძალიან მარტივად გატყდა. იგივე დაემართება პოლისტეროლის თეფშსაც. დავჭმუჭნოთ კარგად და გავხსნათ. როგორც ხედავთ, ძალიან მარტივად გატყდა. ასეთი ჭურჭელი არავითარ შემთხვევაში არ მოათავსოთ მიკროტალღურ ღუმელში, ის 15 წუთში მაღალ ტემპერატურაზე ძალიან მარტივად დადნება. თუმცა, იმისათვის, რომ ეს ჭურჭელი ადამიანის ჯანმრთელობისთვის აღმოჩნდეს საშიში, საკმარისია მასზე მოხდეს თბილი სასმელი ან თბილი საკვები. მისგან განსხვავებულია პოლიპროპილენის ერთჯერადი ჭურჭელი. მისი მოთავსება შეგვიძლია მიკროტალღურ ღუმელში, მაღალ ტემპერატურაზე ის არ დნება და არ გამოყოფს ტოქსიურ ნივთიერებას. მასაც უნდა იყოს დატანებული შესაბამისი ნიშანი, მაგრამ თუ მას ვერ აღმოაჩენთ, იცოდეთ, რომ ასეთი ჭურჭელი მარტივად იჭმუჭნება, ის ელასტიურია და უძლებს მაღალ ტემპერატურას პლუს 120 გრადუსს. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, რომ ასეთი ჭურჭელი არ ტყდება და მარტივად იბრუნებს პირვანდელ სახეს.